ეთერში ამერიკის ხმა თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს ია მეორმეშვილთან ერთად. რას ნახავთ დღეს ჩვენს გადაცემაში? ამერიკის პრეზიდენტის ინიციატივას კიბოს წინააღმდეგ ბრძოლაში ქმედითი ნაბიჯები უკვე მოხვა. შემდეგ მარტინ ლუთერ კინგს გავეხსენებ. დოქტორ კინგის დაბადების იუბილე ამერიკაში კვირის დასაწყისში აღნიშნეს. და ბოლოს, შოშიების გადაფრენის უნიკალური კადრები ჩვენს ეთერში. რა გავლენა აქვს შეერთებულ შტატებში მიმდინარე საპრეზიდენტო კამპანიას ამერიკის სენატზე? არჩევნებში სენატის 5 მოქმედი წევრი მონაწილეობს, 3 რესპუბლიკელი და 1 დემოკრატი. მათ კამპანიის გადამწყვეტ ეტაპზე საკმაოდ დატვირთულ საკანონმდებლო მუშაობასაც მოუწევთ თავის გართმევა. ექსპერტები ამ ფაქტორის უარყოფით გავლენაზე საუბრობენ. Dana, you need to campaign in Florida promising to lead the fight against Ted Cruz support legalizing people that are ნომინაციის მსურველებით გადატვირთულ დებატებზე რესპუბლიკელმა სენატორებმა ტედ კრუზმა და მარკო რუბიომ ერთმანეთის ამიზნეში ამოიღეს. პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატობისთვის ბრძოლაში აქტიურობენ სენატორები რენდ პოლი და ლინცი გრემიც. რაც შეეხება დემოკრატებს, სპეციალისტების აზრით ჰილარი კლინტონის მთავარი კონკურენტი პრაიმერებზე სენატორი ბერნი სანდერსი იქნება. მე მილიარდერთა კლასს არ წარმოვადგენ. არც კორპორატიულ ამერიკას, მათი ფული მე არ მჭირდება. სანდერსი ვაშინგტონის პოლიტიკური ელიტის წევრობას არ თაკილობს. რესპუბლიკელ კანდიდატთა უმრავლესობა კი თავს გარე ძალად წარმოაჩენს, რომელიც ვაშინგტონის მართვის წესს ებრძვის. მათ შორის კონგრესის და სენატის მოქმედი წევრებიც არიან. ეს ორივე პარტიის პრობლემაა. ორივე პარტია ერთად ქმნის უწმინდურ ალიანსს, რომელსაც ჩვენ საერთოდ არ ვახსოვართ. ბოლოს როდის ამოიღეთ ხმა ვაშინგტონის წინააღმდეგ? არამარტო დემოკრატების, არამედ თქვენი საკუთარი პარტიის ლიდერების წინააღმდეგ. ანტივაშინგტონური გზავნილი სენატის უმრავლესობის ლიდერის მიჩ მაკონელის პოლიტიკურ ხაზზე წინააღმდეგება. გვინდა ისეთვე სენატი ყვაოდეს როგორც წელს. ფოკუსირება დასახული მიზნების განხორციელებაზე და მათ კანონად ქცევაზე უნდა მოხდეს. ეს კონგრესისთვის პროდუქტიული წელი საერთოდ არ იქნება. კონგრესს 2016 წლის არჩევნებზე კამპანიის წარმოების ტაქტიკის ნაწილად იყენებენ. რესპუბლიკელებს სენატში დემოკრატებზე სულ 4-11 სენატორი ყავთ, მაგრამ კონგრესში თითქმის ორჯერ მეტნი არიან. ანალიტიკოსების აზრით, მაკონელს საქმე გაურთულდება, თუ კი ნომინაციას ულტრაკონსერვატორი ტედ კრუზი მოიპოვებს. Mitch McConnell და ტედ კრუზი ერთმანეთს ისედაც ვერ ეგუებიან. მაკონელმა კრუზის მხარდამჭერებს არჩევნებზე მისვლისკენ რომ მოუწოდოს შესაძლოა იმ სენატორების ინტერესებს ავნოს, ვინც კერჩს ხელახლა იყრის. საპრეზიდენტო კანდიდატის პარტიის ხაზის გატარება ყოველთვის არ ენდომებათ და ხშირად კენჭის ხრაზეც არ იქნებიან. მაკონელი საპრეზიდენტო მარათონისგან თავს შორს იჭერს. ჩვენ იმ საქმეს გავაკეთებთ, რისთვისაც ამერიკელმა ხალხმა აგვირჩია. საპრეზიდენტო კანდიდატებმა კი ერთმანეთს დასხონ. ამასობაში ტედ კრუზი აიოვის შტატში ლიდერობს, სადაც 1 თებერვალს პირველი პრაიმერები იგეგმება. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ბრიტანეთის ოფიციალურმა პირებმა ახალი ვიდეო რგოლი გაავრცელეს, რომლის მთავარი სამიზნეც ბრიტანეთში მცხოვრები მუსლიმი რადიკალიზებული ქალები არიან. ეს მოკლე ვიდეო რგოლი რამდენიმე მუსლიმ დედასთან ინტერვიუზია დაფუძნებული, რომლებმაც ისლამური სახელმწიფოდან გამოპარვა შეძლეს. ბრიტანეთი შეშფოთებულია უკანასკნელ პერიოდში არსებული ტენდენციით, როცა ქვეყნის მოქალაქე ქალებს საკუთარი მცირეწლოვანი შვილები სირიაში მიჰყავთ. ისლამური სახელმწიფოს უკანასკნელ პროპაგანდულ ვიდეოში 4 წლის ბიჭუნა ისა დეარი მუსლიმებს ურწმუნოების დახოცვისკენ მოუწოდებს. ბიჭუნა ლონდონში მცხოვრებმა ბაბუ ამიცნო. მისი ქალიშვილი ისას დედა 2012 წელს სირიაში გაემგზავრა და იქ გათხოვდა. მან ისას ეს ფოტო ტვიტერით გაავრცელა. What's your message? ის უნდა დაბრუნდეს და პასუხი აგოს, მას საკუთარ თავს უღალატა. Grace Derry იმ 51 ქალთაგან ერთ-ერთია, რომლებიც სირიაში ჩავიდნენ და ისლამურ სახელმწიფოში გაერთიანდნენ. ბრიტანეთის მთავრობა იმდენადაა შეშფოთებული, რომ ისლამისტების პროპაგანდის წინააღმდეგ ვიდეო რგოლი შექმნა. ჩვენ ძალიან გვაშფოთებს ქალების რაოდენობა, რომლებიც სირიაში ჩასვლის გადაწყვეტილებას იღებენ. მათ არ ეციან იმ საფრთხეების შესახებ, რომლებიც იქ ელოდებათ. სამი სირიელი დედა ამ ფრთხებზე ვიდეო რგოლში საუბრობს. თქვენი შვილები დასრულები არიან, მათ სკოლაში სიარულის, კარგი ცხოვრების, ლამაზი მომავლის ქონის საშუალება აქვთ. რატომ მიყავთ ისინი ომში?
აფზარ აშრაფი დაჯგუფება ისლამურ სახელმწიფოს ტერიტორიიდან გამოქცეულ არაერთ ქალს ესაუბრა. მოვისმინე უამრავი ისტორია იმაზე, თუ როგორ აიძულებენ ქალებს გაშორდნენ ქმრებს და სხვა კაცს გაყვნენ ცოლად, როგორ აშორებენ მათ საკუთარ ოჯახებს, როგორ კლავენ მათ ქალებს იმის გამო, რომ მათ ჩაცმულობა არ მოსწონთ. გავიგე გაუპატიურების შემზარავი ისტორიები. ბრიტანეთის დაახლოებით 800 მოქალაქე სირიაში ისლამისტების რიგებში გაერთიანდა. მოსახლეობა პრევენციის სტრატეგიას აკრიტიკებს, რომელიც ბრიტანეთის მთავრობამ რადიკალიზაციის წინააღმდეგ ბრძოლისთვის შეიმუშავა. პრევენციის სტრატეგიის წარმატების შეფასების დროს ისეთი რამ უნდა შეისწავლო, რაც არ მომხდარა. მაგალითად, რამდენი ადამიანის რადიკალიზაცია არ მოხდა ამ პროგრამის წყალობით. ეს ძალიან რთული შესასწავლია. ისლამური სახელმწიფო ბრძოლის ველზე მიღწეულ წარმატებებს ახალი წევრების მისაზიდად აქტიურად იყენებს. თუ მათ ტერიტორიის მითვისების შესაძლებლობას წაართმევ, მათ წარმატებაზე საუბარი აღარ შეეძლებათ. კონტრტერორიზმის ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ ერაყის შეიარაღებული ძალების მიერ ქალაქ რამადის აღება და ისლამისტების რამდენიმე საბრძოლო დამარცხება დადებით გავლენას იქონიებს ადამიანების რადიკალიზაციის პრევენციის ძალისხმევაზე. შეერთებულ შტატებში რასობრივი თანასწორობისთვის ბრძოლის წარმატების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი პროტესტის არაძალადობრივი გზით გამოხატვის სტრატეგია იყო. სამოქალაქო უფლებების მოძრაობის ლიდერმა მარტინ ლუთერ კინგმა ეს სტრატეგია შეიარაღებული აჯანყების ალტერნატივა დარჩია. მარტინ ლუთერ კინგის არაძალადობრივი მოძრაობის შთაგონების წყარო ინდოელი ლიდერის მაჰათმა განდის სწავლება იყო. კინგმა მთელ სამხრეთში სააშკარაოზე გამოიტანა იქ არსებული რასობრივი შეუწყნარებლობა. მისისიპის შტატია, რომელიც მუდმივად ეწინააღმდეგებოდა რასიზმის მოცილებისკენ გადადგმულ ნებისმიერ ნაბიჯს. კინგის მეთაურობით მილიონობით შავკანიანი გამოვიდა ქუჩაში მშვიდობიანი პროტესტის გამოსათქმელად, რასაც თან ერთვოდა სამოქალაქო დაუმორჩილებლობა და ეკონომიკური ბოიკოტი. არაზალადობრივი მოძრაობის გამოსვლა მოხდა ისეთ ადგილებში, როგორიც ალაბამის შტატის ქალაქი ბირმინგჰემი. მაშინ ისეთი დრო იყო, რომ ადამიანებს კლავდნენ, სახლებს აფეთქებდნენ, ეკლესიებს აფეთქებდნენ და ისეთი შეგრძნებას უფევდა, რომ ბოროტება გამოიმარჯვებდა. 1965 წლის მარტში ალაბამის შტატის ქალაქ სელმაში საარჩევნო უფლებებისათვის გამართული მსვლელობა ისტორიაში სისხლიანი კვირის სახელით შევიდა. მსვლელობას კონგრესმენი ჯონ ლუისი უძღვებოდა. ისინი ჩვენსკენ წამოვიდნენ და ქცემდნენ ხელკეტებით, ფრთელავდნენ სხენებით, წამლავდნენ სრემსადენი გაზით. შტატის პოლიციელმა თავში ხელკეტი ჩამარტყა. ხიძე ყოფნისას ტვინის შერყევა მომივიდა და მეგონა მოვკვდებოდი. კინგის უახლოესმა თანაშემწემ ენდრიუ იანგმა საყოველთაო აღშფოთების ფონზე მომიტინგეებს სიმშვიდისკენ მოუწოდა. ჩვენ შავკანიანებს ამერიკის ქალაქებში პარტიზანული ომი რომ დაგვეწყო, ამერიკაში ტერორიზმისთვის რომ მიგვეცა გასაქანი, ვერ გავიმარჯვებდით, მაგრამ ამერიკაც ვერ გადარჩებოდა. ბირმინგემის კადრები, სადაც პოლიციელების სკოლის ბავშვების საპროტესტო დემონსტრაციის დასაშლელად ძაღლებს და სახანძრო წყლის ჭავს იყენებენ, მთელს მსოფლიოში გადაიცა. სამხრეთის სიღატაკის კანონის ცენტრის ადვოკატი რიჩარდ კოენი საუბრობს შთაბეჭდილებაზე, რაც ამ ფოტოებმა მოახდინა. ძალადობა ჩაგრულებმა განახორციელეს და არა დაჩაგრულებმა. ეს იყო წარმოუდგენლად ძლიერი გზავნილი და მიმდინარე მოძრაობისთვის დაუჯერებლად მნიშვნელოვანი იარაღი. 1963 წლის აგვისტოში ათასობით აფროამერიკელი და თეთრკანიანი ვაშინგტონისკენ მსვლელობისთვის შეიკრიბა. მსვლელობა მშვიდობიანი იყო და დაპატიმრებები არ ყოფილა. ვაშინგტონისკენ მსვლელობიდან სულ რამდენიმე კვირაში ბირმინგემში ტრაგედია დატრიალდა. მე-16 ქუჩაზე მდებარე ბაპტისტური ეკლესიის ქვეშ საკვირაო სკოლის გაკვეთილის დროს ბომბი აფეთქდა. 4 პატარა გოგონა დაიღუპა და 23 დაშავდა. დოქტორ კინგის სამოქალაქო უფლებების მოძრაობისთვის ეს საშინელი დარტყმა იყო. ერთ-ერთი მსხვერპლის მეგობარ შირლი გავენ ფლოიდს ამ კვლელობამ ტრავმა მიაყენა. მეშინოდა თეთრკანიანი ადამიანისთვის შემეხედა, მეშინოდა წავსულიყავი იქ, სადაც ფიქრობდი, რომ ისინი იქნებოდნენ, რადგან ნამდვილად მჯეროდა, რომ ასეთი რამ შეიძლებოდა მეც შემთხვეოდა. ბევრ შავკანიანს შურისძიება სურდა, მათ შორის იყო კონგრესმენი ბობი რაში, რომელიც 60-იან წლებში შავ პანტერებად წოდებული შეიარაღებული დაჯგუფების წევრი იყო. მე ფიქრობდი, რომ დოქტორი კინგი ზედმეტად უხერხემლო და ზედმეტად პასიური იყო. მე ასევე არ მესმოდა არაზალადობრივი მოძრაობის ზალ, ამიტომ მისი ფილოსოფია არ გავიზიარე და მეორე ლოყა არ მიუტრიალე დასარტყმელად.
ქვეყანაში სამოქალაქო უფლებების უძველესი ორგანიზაციის პრეზიდენტ ბენ ჯელოსი ამბობს, რომ არაძალდობრივმა კამპანიამ ამერიკელთა სიმპათია დაიმსახურა. მოძრაობა პიკისკენ მიემართებოდა, რაც გამოჩნდა 1964 და 65 წლებში, როცა სამოქალაქო უფლებების დარგში პრინციპული კანონმდებლობა იქნა მიღებული. ისტორიკოსები ამბობენ, რომ ზოგიერთი წარუმატებლობის მიუხედავად, არაძალადობრივმა მოძრაობა მოიტანა შორს მიმავალი შედეგები ყველა ამერიკელისთვის თანაბარი უფლებების და თავისუფლებების მინიჭების საქმეში. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ერისადმი თავის ყოველწლიურ საყოველთაო მიმართვაში პრეზიდენტმა ობამამ ახალი ინიციატივა წარმოადგინა, რომელიც კიბოს განკურნებისთვის განსაზღვრული კვლევების მასშტაბების გაზრდას ითვალისწინებს. იმის გასარკვევად, თუ რა ეტაპზეა კომპლექსური დაავადების მკურნალობის საქმე დღეს, ამერიკის ხმა ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტში ორ მკვლევარს ესაუბრა. პრეზიდენტ ობამას ინიციატივა კიბოს კვლევის საქმეში ახალი ერის დასაწყის სიმთხვევა. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის მეცნიერები ამ სფეროში მიღწეულ ახალ წარმატებებზე საუბრობენ. სიდნი კიმელის კიბოს კვლევების ცენტრის დირექტორი დაავადების განკურნების საქმეს ოპტიმისტურად უყურებს. I think some of the treatments that we've developed ზოგიერთი მეთოდი, რომელიც ბოლო ნახევარი საუკუნის მანძილზე იქმნებოდა, დადებით შედეგს აჩვენებს და მომავლისთვის ზოგჯერ ულიმიტოდაც კი მიაჩვენება. დღევანდელი წარმატება 10 წლეულობით მუშაობის შედეგია, მათ შორის გენეტიკის მიმართულებით, რაც დაავადების ბიოლოგიის და პათოლოგიის სრულიად ახალი გაგების საფუძველი ხდება. We understand the genome. ახლა უკვე გვესმის გენომი და ამხრივ ახალი აღმოჩენები მუდმივად ხდება. უკვე ხვდებით, თუ რა კავშირია გენეტიკასა და კიბო ზოგიერთ სახეობას შორის. ახალი ცოდნა ექიმებს ახალი პრეპარატების თუ უკვე არსებულის დახვეწის და ინდივიდუალური მკურნალობის საშუალებას აძლევს. It's really only been in the last decade or so. სინამდვილეში სულ 10 წელია, რაც გენებთან დაკავშირებული კიბოს რისკების გამოვლენისთვის ტექნოლოგიების გამოყენება დაიწყეთ და იმის საშუალება მოგვეცა, რომ არსებული ინფორმაცია თერაპიაში ეფექტურად გამოვიყენოთ. ეს მიზანი დღითიდღე უფრო მიღწევადი ხდება. ოპტიმიზმის მიუხედავად, კიბოს თერაპიის ბევრი უახლესი მეთოდი ჯერ კიდევ ექსპერიმენტულ ფაზაზეა, ან განვითარებული ქვეყნების მხოლოდ რამდენიმე სპეციალიზებულ საავადმყოფოში გამოიყენება. განვითარებადი ქვეყნების უდიდესი ნაწილისთვის ის ხელმისაწვდომი არ არის და სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, დედამიწაზე კიბოთი დაღუპულთა 70% აფრიკის, აზიის, ცენტრალური და სამხრეთ ამერიკის ქვეყნებზე მოდის. თუმცა გარდატეხის მომენტი შორს არ არის და მკვლევარები დარწმუნებული არიან, რომ მალე კიბოს ყველა სახის განკურნება გახდება შესაძლებელი. ობამას ინიციატივა ამ მომენტთან სავარაუდოდ კიდევ უფრო დაგვაახლოვებს. მაია ქვარცხალა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ლას-ვეგასის სამომხმარებლო ელექტრონიკის გამოფენა ჩვენება მსოფლიოში უდიდესი მსგავსი გამოფენა. 2016 წელი დიდ ტექნოლოგიურ სიახლეებს მოგვიტანს. ამ წელს მომხმარებელი ახალ ავტონომიურ მანქანებს, მაღალი გარჩევადობის ტელევიზორებს და მოწინავე ტექნოლოგიებით გაჯერებულ ვიდეო თამაშებს ნახავს. ტელევიზორების სამყარო მწარმოებლები ცდილობენ მყიდველი იმაში დაარწმუნონ, რომ მათი მაღალი გარჩევადობის ტელევიზორები უკვე ტექნოლოგიურად მოძველდა და 4000-იანი ან 8000-იანი რეზოლუციის ტელევიზორებით უნდა ჩაანაცვლონ. ეს ციფრები ультрамაღალი გარჩევადობის ეკრანებს შეესაბამება, რომელთაც 4000-იანი ან 8000-იანი პიქსელის ჰორიზონტალური რეზოლუცია აქვთ და რეალობასთან ძალიან ახლოს მიყვანილ გამოსახულებას აღწევენ. კიდევ ერთი ტექნოლოგია საავადმყოფოდ მნიშვნელოვან წინსვლას აჩვენებს ვირტუალური რეალობის სფეროში, რომელიც ვიდეო თამაშების მოყვარულებს სათვალეების მეშვეობით სხვადასხვა სამყაროში გადაიყვანს. ჩვენ გვჯერა, რომ ეს ვიდეო თამაშები ახალ ადამიანებს მოიზიდავს, რომლებიც ადრე თამაშებით დაინტერესებული არ იყვნენ. ტექნოლოგიის განვითარება და გასულ წელს თვითმართვადი ავტომობილების ფართო გამოცდები იმაზე მიანიშნებს, რომ შესაძლოა უფრო დახვეწილი ავტონომიური მანქანები წარმოუდგინონ მომხმარებელს. წარმოებლები ჩქარობენ ისეთი ავტომობილის შექმნას, რომელიც დამღლელი მოძრაობის დროს, როგორიც აქვს ზატკეცილის გრძელი მონაკვეთი ან პიკის საათში მოძრაობა, მართვას საკუთარ თავზე აიღებს. ჩვენ სინამდვილეში გვაქვს ავტონომიური მართვა, სადაც მანქანა საჭეს მართავს და ხშირგაჩერებიანი, ადატვირთული მოძრაობის დროს აჩქარებს და
დამოხრუჭებას სრულიად დამოუკიდებლად ახდენს. კიდევ სხვა ტექნოლოგია, სადაც ახალი მიღწევების გამოცხადებას მოელიან ხელზე გასაკეთებელი მოწყობილობებია. ეს არა მხოლოდ ჭკვიანი საათებია, არამედ ჭკვიანი სათვალეები და ჭკვიანი ბეჭდებიც კი. ეჯვარაშია, რომ ახალი სმარტფონებიც იქნება წარმოდგენილი ყოველგვარი სახის სასარგებლო და არც მთლად სასარგებლო პროგრამებით. და რა თქმა უნდა, იქნება უამრავი რობოტი, დაწყებული პატარა რობოტებით, რომელთა ჯიბეში ჩადება იქნება შესაძლებელი და დამთავრებული სრული ზომის მტვირთავის ფუნქციის მქონე რობოტებით. იმის ნაცვლად, რომ ამანათი ადამიანმა მოგიტანოთ, თქვენს კართან მოვიდეს და დააკაკუნოს, ამას რობოტი გააკეთებს. ექსპერტები ამბობენ, რომ შესაძლოა 2016 წელს საინტერესო და ამაღელვებელი ტექნოლოგიური სიახლეების კიდევ ერთ წლად იქცეს. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. კონტურების ფანქრებით გაფერადება ბავშვებისთვის ჩვეული აქტივობაა. ბავშვები ასე ფერებს ეცნობიან, გრძნობებს გამოხატავენ და სხვადასხვა უნარჩვებს იძენენ. გაფერადება ასევე შეიძლება დამამშვიდებელი იყოს, მაგრამ უფრო ზრდასრულებში. გაფერადებას როგორც განმუხტვის მეთოდს უფრო და უფრო მეტი ადამიანი მიმართავს. ტრინა ლუსიდო გასაფერადებელ წიგნებს ქმნის საამისოდ შტაგონების წყაროს ირგვლივ ეძებს. ერთ დღეს ლამაზი ფოთოლი აღმოაჩინე და ამის მერე ფოთლებით მთელი გვერდი გავავსე. ზოგიერთი სკეჩების წიგნიდან ამოვიღე, ზოგიერთის ინსპირაცია სიტყვები იყო, ზოგჯერ კი უბრალოდ მიწაზე ნაპოვნი ნივთი მაძლევდა შტაგონებას. მის ბოლო ნამუშევარს გააფერადე, დაწერე და შექმენი ჰქვია. ეს გაფერადების ახმზღვანელოა და ხელით მოხატული სკეჩების 40 გვერდს მოიცავს. The idea behind this ამ წიგნის მთავარი მიზანია ხალხს შემოქმედებითობისკენ უბიძგოს. ხალხისგან გამიგია, რომ ჟურნალებს მეგობრებისთვის ყიდულობენ, ვინც ავადმყოფობს ან ვისაც უბრალოდ რთული პერიოდი აქვს. გაფერადება ეხმარებათ, როგორც ერთგვარი თერაპია. ზრდასრულების გასაფერადებელი წიგნები ახლა მზარდი ბიზნესია. დეკემბრის მონაცემებით ამერიკაში 10 ბესტსელერიდან 5 გასაფერადებელი წიგნი იყო. გააფერადე, დაწერე და შექმენი ლუსიდოს ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარია. ყველაფერი კი 20 წლის წინ ხელნაკეთი ბარათები დაიწყო. ეს დღიურია და თან ჩანახატების წიგნი, მას ხელოვნების ჟურნალი ჰქვია. წლების განმავლობაში მან სამახსოვრო ნივთები ქაღალდისგან, ქსოვილისგან და ანტიკვარული მასალისგან გააკეთა. ბიზნესის და მარკეტინგის სპეციალისტი ჰილარი ტატერსალი ამბობს, რომ გასაფერადებელი წიგნები ლუსიდოს ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი დანამატია. მის ნამუშევრებს უკვე წლებია უყიდი, ისინი ორიგინალურობით გამოირჩევა, ყველა თითო ეგზემპლარად იქნება. თუ კომერციული წარმატება გსურს, მაშინ ასობით და ათასობით ეგზემპლარი უნდა გაყიდო, იმედია 10000-ით. ლუსიდოს გასაფერადებელი წიგნები ადგილობრივ მაღაზიებშიც იყიდება. is very relaxing. ძალიან მომშვიდებს, თითქოს სტრესი და დაძაბულობა მშორდება, გონებას მითავისუფლებს. მიყვარს მისი პატარა ჩიტები, ისინი ღიმილს მგვრიან, ამიტომაც ჩიტი სურათ ბოლოსთვის ვინახავ. So I'm saving the bird pictures till the very end, I think. ახლა გასაფერადებელ წიგნებზე დიდი მოთხოვნა. ლუსიდოც უფრო დაკავებული და ბედნიერია. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. გადაცემის ბოლოს კი შოშიების გადაფრენის რამდენიმე ულამაზეს კადრს გთავაზობთ. რუსეთიდან და აღმოსავლეთ ევროპიდან მოფრენილი ათასობით შოშია წმინდა მიწაზე იზამთრებს და დაღამებამდე ცაში ბალერინები ვიცეკვავს. მეცნიერებმა არ იციან, როგორ ახერხებენ შოშიები გეომეტრიულად სრულყოფილ გუნდებად ფრენას. ფრენველთა ექსპერტი ზაქარი სლავინი ამბობს, რომ შოშიებს შესაძლოა გუნდში უშუალო მეზობელზე ეჭიროთ თვალი. Just like a school of fish. შოშიების გუნდი თევზების გუნდს ჰგავს. არც მას ჰგავს ლიდერი, მაგრამ ყოველი შოშია უახლოეს მეზობელს უყურებს და მასთან ერთსა და იმავე მანძილს ინარჩუნებს. ამგვარად შოშიები მოგზაურობენ ერთად და რეაგირებენ ერთად. სლავინი ამბობს, რომ დიდ გუნდში ყოფნა შოშიებს საკვების შოვნას და თავის დაცვას უადვილებს. როცა შოშიებს მტაცებელი ფრინველები ქორი ან შევარდენი ესხმის თავს, მათი ვებერთელა გუნდი და ამ გუნდის არაპროგნოზირებადი მანევრი მტაცებელს ცალკეული შოშიების კვალში ჩადგომას და დაჭერას ურთულებს. შოშიები შეერთებულ შტატებშიც ასე იქცევიან. ისინი აქ ერთი საუკუნის წინ შემოიყვანეს. დღეს მათი რიცხვი 100-დან 200 მილიონამდეა. მიჩნეულია, რომ შოშიები ფრინველთა ადგილობრივ სახეობებს საფრთხეს უქმნიან. ერთ-ერთი გამოწვევა ისაა, რომ შოშიები ბუდეს ფუღუროებში აკეთებენ და მათ სჭირდებათ ხის ფუღუროები ან ყუთები, რათა ბარტყები გამოზარდონ. ისინი ბევრ ადგილობრივ სახეობას, მაგალითად ჩიტბატონებს, ტყის ჩიტებსა და კოდალებს ჩაბნიან, რადგან ტანით მათზე დიდი
და აგრესიულები არიან. ამიტომ ამჩიტებს ფუღუროები და ნაზევებენ და მათ თავად ისაკუთრებენ. თუმცა შოშიების ეს თვისება შეიძლება არც გაგვახსენდეს, როდესაც მათ ცაში აჭრილ გუნდს მოვკრავთ თვალს. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომოალყურასაც შემოგვერთით აქ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე საღამოს 5:00-ზე. მანამდე კი გვეწვიეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთეთ ფეისბუქში და გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ჩვენს მასალებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.